დღესდღეობით მოწვის თანამედროვე სამაცივრო მეურნეობა მოვინახულეთ, მეურნეობა, რომლის დაფინანსება 70%-ზე მეტი სახელმწიფო სხვადასხვა პროგრამებით განხორციელდა. ეს პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თვითონ მეწარმეებისთვის, ასევე ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც, რომლების შემდგომში უკვე ასეთ ტიპის საწარმოებში საქმიანობენ. Და სახელმწიფო არაპირებს ამაზე გაჩერებას, პირიქით, აღნიშნული პროგრამები კიდევ უფრო ფართოდ იქნება გავრცელებული და შემდგომშიც გაგრძელდება. ვიმყოფებით ხობში, ლურჯი მოწვის სამაცივრო მეურნეობაში, მინდა მიულოცო ლურჯი მოწვის ბიზნესი დაინტერესებულ ადამიანებს, რომ მათ შეიძლება მიიღონ სოფლიოში ყველაზე თანამედროვე და საუკეთესო მომსახურება ლურჯი მესის დამუშავების, შეფუთვის და ექსპორტზე გაგზავნის თვალსაზრისით. მნიშვნელოვანია, რომ ამ საწარმოში, ისევე როგორც სხვა შესაბამის საწარმოებში, სახელმწიფოს აქვს უდიდესი წვლილი. საწარმოს აღებული აქვს 2 მილიონ ლარამდე აგროკრედიტი, 500,000 ლარი, ეს არის დახმარება გრანტი, რომელიც მიღებულია პროგრამის ფარგლებში. საკუთარი რესურსი თითქმის ასევე 500,000 ლარს უტოლდება. ამავე მეურნეობას აქვს გაშენებული დანერგემომავლის ფარგლებში 11,000 ლურჯი მოცვის ფართობი. ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთი საწარმოები არის მომავალი, სწორედ ასეთი საწარმოებია ფანჯარა ევროკავშირში. რომ არსებული საწარმოში მიღებული და დამუშავებული შეფუთული ბრენდირებული პროდუქცია მისაღებია მსოფლიოს ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ქვეყნისთვის, ისევე როგორც ახლო აღმოსავლეთში, ისევე როგორც ევროპის ქვეყნებში. ჩვენ მნიშვნელოვანია გავითავისოთ და სახელმწიფოს აქვს პროგრამები არა მარტო დახმარება, როგორც ასეთი სამაცივრო მეურნეობების შექმნა, არამედ არსებული ბაღების თვითონ გლობალ გაპის დანერგვის თვალსაზრისით, ტექნიკური დახმარების თვალსაზრისით. როდესაც ჩვენ ვაძლევთ ღირებულებათა ჯაჭვის სრულ სპექტრში ფერმერს, რომ აწარმოოს და გაყიდოს საერთაშორისო ბაზარზე ბაზრის შესაბამის საფასო პოლიტიკის მიხედვით მაღალხარისხიანი ქართული პროდუქცია.